აკო მოგვა ერთ ოჯახში ჩვენ ძალიან საინტერესო წიგნი მოგვაწოდეს ფირალი მიშა გუდავაძის ცხოვრების შესახებ. აღმოაჩინეთ რომ ეს ადამიანი ყოფილა ძალიან დიდი პიროვნება, ძალიან დიდი ადამიანი. Ტყეთ ყოფილა გავარდნილი მეორე მსოფლიო ომის დროს და სხვებისგან განსხვავებით, რომლებიც ოჯახებს აწყობდნენ და საერთო საბადებელს ართმევდნენ გაჭირებულ ადამიანებს, ეს ადამიანი პირიქით თავისას ყიდდა, სხვებს აძლევდა, სავაჭროდ დადიოდა, ჩამოქონდა სურსათი, სანავაგი და გაჭირებულ ოჯახებს, მრავალშვილიან ოჯახებს, რომელთა მეუღლეებიც ომში იყვნენ წასულები, ამარაგებდა სურსათით, რომ თავი რაღორმე გაეტანათ. Ძალიან გადავხედეთ ჩვენ ამ წიგნს, ძალიან საინტერესო წიგნია. Așa cum doriți.